მას. ერთი პროსტო უპასუხობს ტელეფონს, რომ ამას ჩემი ვალები ამოვიღო, თორე აღარ შემიძლია დავიღალე ეს ვინ არის? თუ ეს თუ არ გავბრდღუნა შუაზე მე არა კაცი ვიყო რა ეს. არ პასუხობს, შეხედე რა, ამას რას ტელეფონს არ პასუხობს, ეს ვალს დააბრუნებს, ერთი შევიდე. ვაიმე ამას შევიდე ერთი. აი დადა! დედა! ვაიმე დედიკო! ვაიმე! ძაღლი და ჯანდაბა შენ! ვაიმე დედა, გამომბრდღუნა ყველაფერი! რაში? გამარჯობა მეგობრებო. გამარჯობა. ეს სახლში მე ვალე თქვენც? თქვენც მევალე ხართ კაცო? გამარჯობათ. გამარჯობა კი არა? გამარჯობა. მე ვალე? მე ვალე? ძალიან სასიამოვნოა. წარმატებებს გისურვებთ ბატონო. სახლშია თუ იცი? სახლში არის? ვიყავით რა ვიცი, მე პასუხობს ტელეფონს არ პასუხობს გარდამოდის და არ გავიგო ერთი ვერ გავიგო. მე შევალ და უნდა გავარკვიო გენაცვალ. არ გინდა მაინც გეუბნები ეხლა მე შენ გეუბნები ძაღლი ყავს რაღაცა გამომბრდღუნა ყველაფერი აღარ რას შემიძლია. ლაპარაკობ კაცო, რას უნდა შევიდე შანსი არ არის. შევა არ გინდა ადამიანის კაცო არ შეხვიდე ძაღლი ყავს გეუბნები გამოგბრდღვის ყველაფერს კაცო. რას დავეწებ კაცო, სახლში ფული რო არ მეცოლი გამომბრდღვის ყველაფერს და ძაღლი არ მერჩევნია გამომბრდღვას ყველაფერი. მე ვიცი რა უნდა ვქნა ახლა, მაგ ძაღლს გაუჩეჩქვავ თავს ახლა. მაცალე. მაგ ძაღლს რა უნდა ვქნა, ვაი ეგ. გავადი ერთი. ეგ თუ არა არ გინდა გეუბნები ბიჭო. ძაღლია გეუბნები ძალიან აპასნია. ძალიან აპასნი ძაღლია გეუბნები, აღარ ვიძღავ. რა ჩერდი ბიჭო? რას ამას რას უზავს? გადავალეწავ თავს. გადავალეწე თავს. მიდი და გადაალეწე. აქვია ხო დაბრუნდა? მიდი გადაალეწე. მოდი, მოდი აქ შენ. აი აუ ბიჭო, აუ. აი აუ მოკ რა ქერი, რა ქერი? რა გითხარი რა? რა გითხარი? და რა თუ ძმა ხარ, აღარ შემიძლია, უკვე აი ხელში ამომივიდა ყველაფერი. გაყინოს ძმაო ეს ძაღლი, ზურადღირებული ძაღლი რო ყავს და დაგვიბრუნოს ჩვენი მალები, გადაგვიხადოს. რას ლაპარაკობ, გენაცვალე, მაგ ძაღლით 10 მევალე ყავს გასტუმრებული მაგას. ასე ჩვენსავით, ა? ახალი ამბავი. ხომ ეგმინა? ამასაც წაუღარ. გაჩერდი ბიჭო, ცოდვა. ცხოველია ცოდვა არ დაიდო ეხლა მარტო. გაბიძე. შენ გიჩვენებ. გაჩერდი, არ გინდა გადი, გეუბნები. კაცო, იქით, აბა რის წავე. დამიბრუნე ჩემი ვალები შენი. აუ ბიჭო. რა? აბა ძაღლი ყავს თუ ხარება ჯიბუტი, ბიჭო, ვინ? აიმე მოდი აქ ბიჭო ეს იარაღი. მევალე იყო ეს თუ რა ჯანდაბა ვქნა, რა როგორ ამოვიღო? გამომართვი ესე, მე მაგ გეგმა ბიჭო, რაღაცა გოგირდი რო დავწვათ. გოგირდი რო დავწვათ, არ გამოვა გო დამწვარ გოგირდზე, ვითომ არ რას გამოიხედა. ლაპარაკობ, კაცო, გოგირდი რო დავწვა, გველი კი არ არის, ძაღლია. გველია, ეგ შობელ ძაღლი, აბა რა არის? 200 წელია ჩემი ვალი აქ. გველია, აბა ვინ არის? აა, პატრონზეა ამბობ, კაცო, პატრონი გველი კი არა, ანაკონდა, კაცო. ანაკონდა, გეუბნები. მშიერი, მშიერი. მომისმინე? ოჯახი მყავს მშიერი, რა ჩემი ვალი აქ. უნამუსავს ამას. მომისმინე, მე მაქვს აზრი, იდეა მაქვს რა. ეს ძაღლი ხო არის, კაცო? ძაღლი ხო არის? ვნახოთ მდედრი. ხო. მდედრი, კარგი ლამაზ ფეხებზე, კარგ ბეწვია ჩამოსხმული ფეხები, კარგი ბეწვიანი, კარგი წამწამები და კარგი ჭკბილი რო აქვს. ხო. შეუშვათ და გაეკიდება იმას ძაღლი და ჩვენ შევალთ. ხო და ყავდა ეს. შენ კაცო. კაი ტუჩკბილიანი თუ ყავდა, კაი მკერდი და კაი შხვარდი თუ არის, ამდენი წელია უცოლოდ დავდივარ და ჩემთან გამაუში, მარე. აუ რა დღეში ეს ძაღლზე თანახმაა უკვე კაცო. მე ძაღლს უკეთესი გეგმა მაქვს. აბა. ესე იგი, რა ვქნათ? ახლა უყურე. შენ! ხო. შენ ამოთხი 40. რატო ვითომ? შეგებელი ხო ხარ? კი. ამოთხი 40 ქვემოდან და სახლს მოექცევ უკრიდან. გასაგებია ხო? მე გადავახტები ღობეს, ყოფილი სპორტსმენი ვარ. შენ რას იზდავ? შენ? მე ვერაფერს ვერ ვიზდავ. რატო? ხის ფეხი მაქვს ცალი და ხო და ხის ფეხი თუ გაქვს შეყოფ აქ მაგ ხის ფეხს აგებ ჭიშკარში და ძაღლს გააკავებ შენ. მაცანე ზოგადად მაცანე ძრივს და ვაკეთებ კოპიტი ფეხად ორი მუხა აქვს შეჭმული ჩემი ფეხი კაცო მაგა მე მაქვს მაგარი აზრი არა აქვს ძმაო შესვლას გეუნები აზრი არა აქვს ძაღლის გარეშეც არა აქვს. რატო არა იმ დღეს ვიყავი შესული ვიყავი ძაღლი არ იყო არ ვიცი ავად იყო არ ვიცი სკოლაში არ სად იყო არ ვიცი. მივედი რომ მივახლოვდი სახლს რად გინდა? ძაღლი არ იყო, მაგრამ კატა რომ ეცვა ცხვირპირში. რასა კატა კატა კაცო კატა ყავს ეს ალესილი ბრჭყალები. მე მოვიცილე ეს კატა გავრბივარ. იქიდან მამალმა აიღო რას გონი? აი რა ის ვალები უნდა მაგასო ნისკარტს ასე ატრიალებდა. აი ერთი ეგ ალესილი დეზებით მივედე ძროხა. ძროხა წყალ. ძროხა, რო გონია რომ მშვიდად ძოვს ბალახს რო გაურბინი ასე და მიდო კვანტი გამომიღე. დავასხი ცხვირპირი ძირ. ძირ და მერე თხა კაცო. თხა რა, თხა ყავს ეს რქები რო ამომცხო უკვე აი 30 მეტრზე გადავარ და კიდე კაი კამეჩი ყავს შეგნებული. ცოტა შეგნებული ის გადამეფარა რომ არ გვინდაო არ მოვკლათო იმ ეუნებო დამცხოველებს შარი ეყო გვიჩივლებსო და ასე გადავრჩი. ძლივს გადავრჩი. რა ჯანდაბა რა ვქნა? არა ზოპარკია. ვალი აქ ჩემი კაცო თქვენ კიდე აქა ხარ? აი სახლში სახლშია ეს ნუ რა ბიჭო სანამ არ შეგჭამთ ეს ძაღლი და თქვენ ცოდვას არა ვიკიდებ არ მოეშვებ. წადი ძმაო არ გიბრუნებო არა მაქვს ჯერ რა. მაგა ძაღლი არ გარეთ გამოდი რა მაგას შეუნამუსო კაცო. გამოვუშვებ და დაგჭამთ ყველას ეხლა ვერ გავიგებ რა. მართლა და მართლა უნდა შეგჭამო გამადი. ე მო ჩვენ დავბრუნდებით არ შეგრჩება. ხედავ რომ ვერ ითმეს არა? არ შეგრჩება დავბრუნდებით. მაინც და მაინც უნდა შეგჭამო კაცო. აგიჯავს ყველას. 11 საათია. შეხედე კომედი შოუ იწყება ამასობაში. კარგი, ჰა. რა შევი? არა მაქვს, ფული არა მაქვს, ფული არა მაქვს, ვერ შეგიშებ ფული. კომედი შოუს უყურებ შენ. მოიცა, შევი, კომედი შოუ არ არ მინდა შენი ფული. შენი ფული არ მინდა კომედი შოუ. როსტომ! რა გინდა, ქალო, რა შემიგალე რა შვები, კაცო, ამოიტანე ის პული დაწნენ ბავშვები მშივრებით, კაცო. ე ბიჭო, ჩავალ მაყურზე, რა შეაწუხე საქმე? ორი შავი აგურის პური. რა შეაწუხა, გული, ვინ არის კაცო ეს? დაიცა ქალო, რაღაცა აქ ახალი მაფიაა, მე მგონი ეს გადმოვიდა ეს, ვაჟბატონი და ნახოთ ერთი. სწორად ამოვედი ნეტა ვითომ? ო. ისა, უბროსო! ო! სწორად ამოვედი ეხა ხო არ მეშლება ვითომ? სადა ხარ? რავი რაღაც ცისფერი კედლებია რა უფროსო და რავი იქით არის თეთრი კარები. კაცი დგას რაღაცა თხელი პირის სახით რა უფროსო. ინტრიგანი გამომეტყველებით უფროსო. ხო, ეგ არის, კი, სწორად ახვედი, დავალაგებ აქ მაშინ. ეგ დააწყე მოდი და. ო. დაგვადეთ, თავზე დაგვადეთ, ბარე. როსტომ! ო. ვინ არიან რა გაარკვიე? ვინ იქნებიან ნაციონალების მაფია? დაგვაჯდნენ თავზე. რა იცი, ეგენი რო არიან, კაცო? რა ვიცი და ეგენი იკრავენ, ეხლა გუდანაბას და ეტყობა აიგრეს გუდანაბაი და ეხლა აქ მოგადგნენ. ა, უღურე? კაი, აქა ვარ სახლში და თუ რამეა შემომწახ. ჩავალ მერე კაცო. კაი, როსტომ. ტახტი მოიდანეს, ტახტი 9 წელი ხო იყავით? წამოგორებული ტახტზე და ეხლა აქ აპირებთ წამოგორებას? ვისთან ეგა? დეიდაჩემთან. აა, ხო? დეიდაჩემთან, ხო? გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა ბატონო. ესენი არიან როსტომ, ჩვენი ახალი მეზობლები. ეგ არის, ეგ არის. როგორ გიკითხოთ? თინიკო, ძალიან სასიამოვნოა ჩვენთვის. სასიამოვნოა, როსტომი. სასიამოვნოა ბატონო როსტომ. საიდან გამობრძანდით? მე გლდანულაში ვცხოვრობდი, იქიდან გადმოვედი. აქ გლდანულაში გქონდათ სახლი და აქ გადმოხვიდი? კი ბატონო. ანუ გაიხადეთ კალოში და აზიას მომინდომეთ? როგორ არ ვერ მაფია. კარგი, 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 აქ აბა თუ რამე დაგჭირდეთ. მოიცადე ერთი წუთი. დადექი პროფილში. რატო დავდე? დადექი, დადექი, დადექი. რატო უნდა დავდე? დადექი პროფილში, მაინტერესებს რაღაც კაცო. ა ბატონო. შეტრიალდი ერთი. ა ბატონო. ისა. მოდი ქალო ერთი შეხედე შენც. კიდე, კიდე, კიდე. რაშია ბატონო საქმე? ნაციონალია, კი, კაცო. რატო ვარ ბატონო ნაციონალი? რაზე? რაზე? თავის ერთის ერთი ფორმის გაქვს კაცო. ეგ არის როსტო. რაზე შემატყვე ბატონო ნაციონალი რო ვარ? რა შეტყობა უნდა ახლა თქვენაირი გადარეცხილი სახე სხვას არავის არ აქვს ახლა ამ ქალაქში რა. რა შეტყობა უნდა? შემატყვე. გვარი რა გაქვთ თქვენ გვარი? მე გაბაშვილი ვარ. გაბაშვილი ბრძანდებით? ანუ ჯერ იქ იყავით ჩანერგილები და ეხლა აქ გადმოგნერგეს? რა შუაშია ბატონო, რა სად გადმოგნერგეს, რას მერჩი? რა შუაშია და მომაწოდე ქალო ეს. ეს კაცი ასეთი თუ არის, აქ გამოსვლას რა მომაწოდე ეს. რა შვები ბატონო? რა შვები და ნავთს გიხსხავ რომ ერთიანად ამოხმეთ. რა? სწორედ თქვენ თუ გაიდგით ფესვები, რა მოგათხრით მერე, რა მოგთხრით? ეს გიჟი. ეს მაფია, ეს არის. ქალო, გააკეთე საჭმელი რაღაცა, ამოიტანეთ დროზე ამოიტანეთ. სადა ხართ კაცო სკამები ამოიტანეთ. უფროსო, აი ამოვდივართ რა. დააწყი აქ. დადებით აქ და მერე შევიტან ერთიანად დავალაგებ მე ყველაფერს. მოიგოს აქ რა უფროსო და რა ვიცი აბა. სკამებს არ ეშვებით, ხო კიდე სკამებს, მაგ სკამებმა დაღუბეს, მაგ სკამებმა. რა გინდა ბატონო, რას მერჩით კაცო დამალები თავი. მე რაღაც სკამებმა დამღუპეს და ვინ არის კაცო ეს დამალები? ო, გიტარაც ამოუდანიათ. სასიმღეროდ გაქვთ საქმე? გიტარა რო ამოვიდანეთ. აი, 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 აი. აა, კიდევ ერთი ჩანერგილი აგე. მე სასტუმროდან ხო არ გადმოხვედით შემთხვევით, კაცო? კაცო, სადა ხართ კაცო, ვინ არიან ესენი კიდევ ეს ჯოკონდას მომეცი კაცო ეს რა, გაუზიანებლად ფრთხილად ფრთხილად ფრთხილად. ხო. ხო, ჩავალ ამოვზიდავ რა კიდევ რაღაცებს ეს. რა ბატონო, რა ჯოკონდას სურათი იყოს და ჯოკონდა. ჯოკონდასი თუ პრეზიდენტის? რა პრეზიდენტის ბატონო, ჯოკონდა. რა ეხლა მასწავლა მან ჯოკონდა და პრეზიდენტი. დაპირებებით რო გვილაყებდა თავს, ზუსტად ეგეთი ეშმაკური ღიმილი ქონდა მაშინაც. ო, მასწავლა ჯოკონდა და პრეზიდენტი რომელია ახლა მან? ამ ფენს წავიღებ მე. ფენის მეტი რა გაქვთ? სად მიგაქვთ კაცო ეს? სად მიმაქვს რა გიყო კაცო? ჩემი ფენია კაცო ეს, მომეცით რა მოხდა მე შენი რო აქვს, თქვენია ყველაფერი ისეა. ჩემია და მომეცით ა კაცო ეს ფენი, სად მიგაქვთ? სად მიმაქვს და თქვენს მიერ გაყინული ლოგიანები უნდა გავათბო. 9 წელი რო გათოშინები ჩემი ფენია კაცო ეს, ჩემი. რო ყველაფერი თქვენია კაცო? აი ეს შენი როა. ფენი აღარ დატოვეთ, ფენი! ფენი, ჩემია, ყველაფერი თქვენია. უფროსო, აი ამას ვიწყებ ხო არა? აჰა, ესეც რა გავამართვით და ეს რა არის კაცო? რავი უფროსო ხომ მითხრე ეხლა ყველაფერი წამოიღეთო რა და ეს ავახიე უფროსო და ეხლა კედლების დანგრევა უკვე აღარ დამანებეს რა. შენ შეშირებული ხო არა ხარ კაცო, რა კედლების დანგრევა არ დაგანებე? შპალერი რა სიკვდილად მინდოდა კაცო რომ მოვა ხომ უფროსო ის უნიტაზი აქ ხო არ უნდა მომეტანა? არა კაცო რა არა ჩემთან წავიღე რა და მეთქი აქ ხო არ უნდა მომეტანა მეთქი. იმას ქენი რა მოხსენე. მიდი კაცო ამოზიდეთ რაც არის დარჩენილი ის ვინა ხართ თქვენ რა გინდათ კაცო? რა ყველა მე მიშლის ნერვებს ა? ისა, ერთი წუთით რა, ერთი წუთით. თქვენ დიახ. ლიფტის ფული გაქვთ 10 ლარი დასადები, არ დაგიდიათ ხო ჯერ? ეს მე მელაპარაკება თუ ისე? დიახ, დიახ, თქვენ გელაპარაკება. რა ლიფტის ფული მაქვს ქალბატონო და 10 ლარი ლიფტის ფული ყველავდებთ. რა ლიფტის ფულია? ეს წუთია გადმოვედი, ორი წუთის უკან მოვედი აქ. რა ლიფტი არ მისარგებელი საერთოდ ლიფტი და. მოიცადე, აბა რითი ამოხვედით? კიბით ამოვედი. მაშინ კიბის ფული გექნებათ დასადები ორი ლარი. როგორც ამ წუთას რო თავმჯდომარეს უნდა გადავცეთ რომ გადაიხადოთ. დიახ. ხუთლარიანი მაქვს. კი ბატონო, არ არის პრობლემა, ისა თვენახევრის გექნებათ მაშინ წინასწარ დადებული, ხო ხურდა არა მაქვს. თუ გინდათ 10 მომეცით, ოთხ თვეზე გადავამეცით. არ არის თვენახევრის იყოს. კარგით, კარგით ბატონო, თვენახევრის გექნებათ დასადები. თქვენ სად მუშაობთ ისე თუ საიდუმლო არ არის? მე თერაპიაში ხართ? ფინანსთა სამინისტროში ვმუშაობ. ფინანსთა სამინისტროში, ხო? მომჯდარი ხართ, ესე იგი, მთელ ამბავში. ნუ ახლა ეს ღიბი ნაციონალებიდან გამოგვყავთ თუ ხადურმა დაგიმატათ? ის ბატონო როსტომ, ერთი თხოვნა მექნება. ატვიორკა ხო არა გაქვთ? ერთი 5 წუთით რო მათხოვოთ და დაგიბრუნებთ რა. ატვიორკას კი არა, ანაბრებს როდის დააბრუნებთ? ანაბრებს რო დაისიოთ კუჭები. არა ეს ეს ჯობია, რა შარზე ხო არ შემეშალა, სხვაგან ხო არ გამოვცემ, ჩემი სახის ხო არ კაცო ეს. დედა გადამრევს ეს ხალხი, გადამრევს. სად წავიდნენ კიდე ისინი კაცო, რო ამოზიდეთ ყველაფერი? ხო, უფროსო სიო რა, ამოვზიდეთ რა, ეგ არის და რა ვიცი ეხლა, აბა გავსწორდეთ რა და ჩვენ გზაზე თქვენ გზაზე რა უფროსო რა. ჩემზე რამდენია? რა ეხლა ერთი 200 ლარი არის რა უფროსო რა. 200 ლარი ჩემზე. ხო. და ის კარადა რო გამიტეხეთ დატვირთვის დროს? კარადა რო გაგიტეხეთ? ეგ გამოაკელი? ხო, არა, ეგ არ ხო, კარგი, მაშინ 40 ლარს გამოვაკლებთ რა უფროსო და რა ვიცი, დანარჩენი. და ტელევიზორი რო გამიტეხეთ? ეგ თუ გამოაკელი? ხო, არა, არც ეგ გამომიკელია რა. ხო, კარგი, 30 ლარი მოგვეცით უფროსო და რა ვიცი, ეგ იქნება, გავსწორდებით. ხო და DVD რო გამიტეხეთ, ეგ თუ გამოაკელი? DVD გაგიტეხეთ? ხო. ხო, არა, არც ეგ გამიტეხია რა. ხო, კარგით უფროსო, მაშინ და აბა კარგად იყავი და რა ვიცი, აბა მშვიდობაში მოგახმაროთ რა ეს სახლი ღმერთმა. და ბოლოს რა გითხარი, გაიგე? რა მითხარი? ის DVD რო გამიტეხეთ, კარგად გამოაკელი? ო. კარგით, აჰა, უფროსო ესა რა, 60 ლარი მაშინ და ეგ იქნება რა. კარგი, აბა. ხო. წავალთ მაშინ ჩვენ, აბა. კარგი, ერთი წამი არ წახვიდე, მომისმინე? ხო. მაინც ახლა იშრომეთ რაღაცა და აგერ შემოდით და ცოტა რაღაც ანუ? შემჭამოთ. ა, შემჭამოთ უფროსო, ჯიგარი ხარ რა ბიჭო, დაღლაბუდ, მოდი ამოდი. მაგარი კაცია რა, გენაცვალე რა უფროსო რა. მეზობელსაც ვეტყვი მაინც ის. პატარა პური ჭამა რაღაცაო და კარგია ჩვენთვისაც რა. ის ერთი წუთი თუ შეიძლება ეხლა მაინც ახალი გადმოსული ვარ და რაღაც და შევიდეთ ახლა ბევრი არაფერი არ მაქვს, მაგრამ რაც არის წიწილა არის შემწვარი, კიტრის და პამიდურის სალათა არის, ყველია, ცხელი პურია რაღაცა და ცოტა კიტრი და პამიდური ფული თქვენ გქონია, კიტრი და პამიდორი 9 წელი ერთად არ მინახავს. ცალ-ცალკე ვჭამი, რა. ხო, რა ვიცი, შევიდეთ და ხო, ცოტა გავიხემსოთ რა, რა ვიცი ხა. აბა ბაბუ, როსტომიკო, ბაბუ, მოდი. დაუძახე ბავშვებს და ისაკეთით, რა ქვია? რა ხდება ბაბუ, რა მაფია აქ? რა მაფია იქნება, ნაციონალისტ მაფია, რა მაფია, ხო? ოჰ, სათამაშოების მაფიაც ექნებათ ხო? რა, მეტი მაფია არ ექნებათ, რომ მიდი დაუძახე ბავშვებს. მოდი, თქო, ბავშვებო. მოდი, რაღაცა პატარა ის არის, რა ქვია, სუფრა. გაუგრათ ტკბილი, თორე თუ დაგასწრე სამართმა. მოდი, ვერ დაჯდები მერე, ხო იცი როგორ არიან ესენი? მოდით. მოდი, ნათელა შენ კიდე გამოიყვანე ისა რა ქვია. სიალას ვუთხარი და მოდით. მოდით, აბა, აიღეთ, აბა, ჰა. მოდი, ბარგალი აიღე, ახლა ნუ მიასწრებით. აბა დაუთოვეთ ერთმანეთს, კაცო. დედა აბა შენ აიღე, ხო? აა, გინოდა, აგეთებ კარები, კაცო, ვერ გავიგეთ, აგეთებ. გაზიანე, ეს კარები ხო შეიძლება რომ გავკეტოთ, კაცო. ვერ ისე გავაკეთე, ახლა გავძექი რა უფროსო, რა არ შემიძლია რა. მაგარი სუფრა იყო რა უფროსო რა. გენაცვალე, აი კაცი რო ხარ უფროსო, რა და რა ღვინო ქონდა კაცო, რა ღვინო იყო. კარგად იყავით, კარგი. კარგად იყავით. ანძინი მომაწოდე, ჯონია. მეტი არავინ არის აქ დარჩენილი ნეტა. სად გადმოვედი? ბავშვებო, ჭამეთ, ბავშვებო, კარგად. ოიმე დედიკო. ალო? და ყველი მიაყოლეთ. თემური, გამარჯობა. ის ბინა რო ვიყიდე, ხო? კი. ყიდი ისევ დადები გაცხადება. ხო, რა ვიცი, კაცი, კაცო, დააკელი 5000 დოლარი ვყიდი ეგრევე რა. დამანებე თავი აღარ შემიძლია, კაცო. ვაიმე როგორ უღელავ, რატო იგვიანებს? ამდენი ხანი ხო უნდა მოსულიყო? თან იცის რომ ველოდებით. აიმე დამღელავ რა ვქნა. მოდი დაურეკავ. მიდი აბა დაურეკე. სწრაფად დაურეკე რა. მოიცა. თათია, სად ხარ? შენთან ვართ გელოდებით, რამდენი ხანია მე და ეკა? ამოდიხარ კიბეებზე? კაი. მოვიდა? ამოდივარ. ვაიმე. მოდი. ვაიმე რა მოგივიდა? გოგო რა არის ეს? ცივი არ გვაქვს რამე გავადოთ? რა გვჭირს? გოგო ბუკა რამ დამარტყა ისე? აი ეს გუკა რა რა დებილი ბიჭია. არ მინდა დაჯექი. როგორ მტკივა იცი დამნო? აბა ეწამს. გოგო ძალიან დაგარტყა? გოგო გაგიჟდი ძალიან რომ დავერტყი, ესე კი არ მექნებოდა. ზესტა ტიპი ხარ რა. არა ისე აი მოყევი აბა რა როგორ იყო? იდიოტი. მოიცა რო დაგარტყა მერე მოყევი რა. მერე რა გოგო რო დამარტყა მარჯვენა ლოყა მიუშვირე. მერე? მაგას ხო არ წამს. რა ვქნა, რა დეგენერატია, იცი ცხოველი მომიმწყნია და მიბაქუნებდა გოგო, აი ესე ყბებში. შენი ბრალია. რა არის ჩემი ძალიან ბრალი? გასამალებული ყავს და ის. კაი რა. კაი რა, არაფერია რა, ცხოვრება. მე ისეთი დარტყმა მომაყენა თამუნა, რომ ეს იმასთან ვაფშე არაფერი არ არის. სო ვქეიფობთ! დღეს უნდა დავთვრე, წავიდა გრიალი. გაასხი. აი ესე. უკა. აი შენ ჯინაზე ვაფშე არ ვინერვიულებ რა, არაფერი არ ბაზარი არა, აბა რა, დაიკიდე ფეხებზე ვაფშე. გაგვიმარჯოს. გაგვიმარჯოს. გაგვიმარჯოს, კარგად შენ გაგიმარჯოს მიჩნად. და რაც მთავარია, გოგოებო, ძლიერები უნდა ვიყოთ რა. კი, უნდა ვიყოთ. ვაფშე, ეს არ არის პირველი შემთხვევა, აღიარე ეხა შენ თვითონ. ადრეც მახსოვს. კი, მეექვსე თუ მეშვიდე თუ მერვე აღარ მახსოვს უკვე. რომელზე ამბობ შენ? გუკას რო შემთხვევით ჩემ თავზე ჩანთა გადაეხა? ხო, გადაეხა. შემთხვევით. გოგო, შენ არ იცი მერე რა მოხდა? რა მოხდა? ხო იცი გოგო, ეს რო გიждდება, მაგ დროს ვერ აცნობიერებს, დასაკეთებს თორე. მერე იცი რა ქნა? რა ქნა? წავიდა და ხელფასი რაც აიღო, მე დამახარჯა და ჩანთა მიყიდა. იცი რა მაგარი? აუ უნდა გაჩენ. გაგვეხარდეს ეხა თუ რა უნდა ვქნათ? ნახე გოგო! აიმე! ნახე! თან ბოლო აიმე, უცებ დამახარჯა. ხელს მოიდებ. გამიცემ? რას ღადაობ გოგო, ბოლო მოდის აქ გამოაწერინა. გოგო, ლილოს ჩანთა ღადაო. ბაზრობის ჩანთაა, ვერ ხედავ რას გავს. გოგო, თქვენ ვერა ხართ რა ლილოს ჩანთა, გოგო, გამოაწერინა. აიმე, როგორ აგოიმებს პროსტა ნახე. აუ, მაგარი შურიანები და ბოღმები ხართ რა და მეზიზღები წაერთოთ ორივე. რა, თათია, რა თქვი? შურიანი და ბოღმა ხარ შურიანი? ხო. ჩემ სიცოცხლეს გაფცე, მართლა ამბობ მაგას? დიახ, შურიანი მერე შენი ოდესმე შემშურდეს, მაშინ მოკვდეს ჩვენი დაქალობა. აი ეგრე, მორჩა. მორჩა. აი მე არ შემიძლია. გადამაყოლა თავის გუკას. ხო, შენ ვითომ. და ვაფშე, შენი გუკა მაგარი ნაგლია რა და ვაფშე მაგარი უხასიათო და გოგო, ნაგლი არ არის, მოუხდა მეთქი. აი გუკასთან შედარებით, ხო? ჩემი შეყვარებული ბევრად თბილია, ბევრად მოსიყვარულეა და აი თითქმის ყოველ დღე მჩუქნის ნაირ-ნაირ ყვავილებს და სხვათა შორის რო იცოდ, აი განსაკუთრებით სამშაბათობით, ხუთშაბათობით და შაბათობით მაქვს აი ძალიან ბევრი და სულ განსხვავებული ყვავილები, რო იცოდე. ეკა, სად მუშაობს შენი შეყვარებული? სად მუშაობს და აუ ეგრე ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ვიცი რომ კუკიაზე აქვს ძალიან მაგარი ოფისი. კუკიაზე? საკეთია. კი. ძალიან ისეთი ფეშენებელური და აუ კუკია არ მაინტერესებს რა, კიდევ ვსვამ და ვქეიფობ. აუ თამო ძლიერები ვიყოთ რა. კი, ძლიერები. ვაფშე რა ქენი, იცი მე გეტყვი ძალიან კაი რაღაცას. შენ ძმას უთხარი მივიდეს იმ გუკასთან და ჭკუა ასწავლოს. ბაზარი არა. გოგო, ჩემი ძმა ხო აქ არ არის, რა გჭირს? სად არის? მაგ არ ვამარცხო, შეყვარებული დაჭრა და გაქცეულია. ისე რა გეგენერატია. თან გოგო ყველაზე მეტად ერთი წუთით. თან ყველაზე მეტად იცი რაზე მეშლება ნერვები თამო? შენ ხო დედაჩემს ძალიან მაგრად იცნობ. კი, ლია დეიდა როგორ მიყვარს ხო იცი? ლია ვაფშე რა ტიპია ხო იცი არა? მერე რა შუაშია რა მითხრა არ იცი? შენ ლიასავითო დედაშენივითო ენა გაქვსო წაგდებულიო? იმას გავხარო ენატლი კინა ხარო. გოგო პროსტა დედაჩემზე თქვა ეგ. თან ხო იცი ლია რა ტიპია რომ ქალმა ყველაფერი გააკეთა იმის გულისთვის რომ მე მესწავლა. კი. ლამაზი ბავშვობა მქონოდა. საინგლისურებზე მატარა გოგო ჩა ინგლისურზე როგორ მაგარ ბაღში დავყავდი გოგო პროსტა რა მაგარია ხო იცი ლია ყველაფერს აკეთებდა იმის გულისთვის რომ უკეთილშობილესი ქალია მართლა. ყოფილიყავი და პროსტა ეს რო დედაჩემა გაიგოს თამო, ეს რო დედაჩემა გაიგოს მაგას დედას გაგი გოგო! გავჭედე. გაუბერე ხო ცოტა? დაჯექი რა. გავჭედე, ჩემ თავს გაჭედე აბა რა ქენი. ხედავ რა ზომამდე მიგიყვანა უკვე? არა, ეს იძახი უკვე ვეღარ აკონტროლებ. რა ზომამდე? დაწყნა. გიჟი ხარ როგორ უყვარვარ არ იცი? მაგრა უყვარხარ ძალიან. ვაიმე ძალიან. ხო, ძალიან საყვარელი. ეხლავე ფილმეს ელოდები? აუ, არავის თავი არ მაქვს რა. გამარჯობა გოგოებო, გამარჯობა. აი თქვენ გენაცვალებთ, როგორ მიყვარხართ ჩემი თათიას მეგობრები, მადლობთ, თქვენ ხო კარგად კითხვა ცხოვრების ყვავილები ხართ. თქვენ დედა! რა გჭირს? თათია, შვილი რა გჭირს? რა დაგემართა შენ? თქვენ გაგემარჯოთ. დედა გაგახარა ღმე რა გჭირს შვილო დედა? რა მოხდა? მე შესწიმადებთ მე ესეც მტკივა მყარი. შვილო რა აი ნუ იმჩნევ. დედა რა ეს დანგერი ბიძია. ხო იცით როგორ გენდობით არა? რას ლაპ შვილო, რას ლაპარაკობ მე? არსად არ იტყვით? ეს ხმას გამოცემს კიდე და მე სამარე ვარ. რა გუკა მომადო კიდე ერთხელ. დედა გუკა შენმა შეყო დედა მაგას გაუხმა ის ხელი. მაგას გაუხმა ის ხელი დაგიბერდა ხელები. რა რა სტანგერი ბიძია არსად არა. ვაი სადაც ვნახავ შვილო მივასიკვდილებ იქ მივასიკვდილებ. შენ არ ინერვიულ ეგ შენ დედა როგორ არის ჩაღვიძლებული ჯალურჯებული. ნუ გეშინია, ნუ გეშინია, გადაგივლის მაგ თქვენ გენაცვალე. აი ყოჩა, კარგი მეგობრები რო გვერდში გიდგანან ასე და ესენი რო არ მყავდნენ. შენ გენაცვალე, კაი გენაცვალეთ, კაი ხელს არ შეგიშლით მე. აგერ იყავით იმ უსაიბეთ მიაქციეთ ყურადღება. კარგად იყავით თქვენ გენაცვალე, როგორ მიყვარ. ბიძია, არ წამოგცეთ არსად, ვიცი კი რაღაც გიკითხებით მეც. მადლობა. აბა თქვენ იცით გენაცვალე, კარგად იყავით, კარგად იყავით. სტანგერი! ხო! რა ხდება მაგათთან აბა? დედა, შეიკრიბა მოზბანდა. ესენი! ეს მისი დაქალები! ხო! მისი დაქალები უფრო გამოზებულად! დედა, მერე? ორივეს ისეთი დაღლილი სახე ქონდა. მერე? ეს ჩვენი. ხო. მის შეყვარებულს გენაცვალე? ხო. მისი ხო იცნობ ის გუკაო თუ რაღაცა პიტალო ეძახე შენ და რო უზელია. გენაცვალე მუშტი მაგარი ქონია. ისია დედა რა გამახარე მერე? ისი აქვს სახე წაშლილი. ისი აქვს და საყურებით ვიცადი. დედა რა დედა მოვდივარ. ცხვირპირი აქ ამ შენ თათიას ნიკოპსიიდან დარუბანდამდე გადაჭიმული. მოვდივარ დაადგი ყავა. დედა სხვის უბედურებებით ხო გამიცკდა გული ისევ სიამოვნებს დედა. რა. ბოლომდე ძალიან კაი ხასიათზე ვდგები. აბა რა, წავიდე არა დაივიწყე გუკავი და ვიღაცაა რა. მე ძალიან მაგარ ხასიათზე ვდგები. აი ეგრე ჯიგარი ხო. იე! იფომე, ინოს კიდე მასონია კოფლეია, ალიკე ბომბოლეია. ეს საყვარელია. შევსვამთ! წავიდა გუგუნი და გრიალი. მიდით ამო ბოლომდე. აუ თქვენ რო არ მყავდეთ. პროსტა რა. ან მღვრიე წყალი წამიღებ და ან არ ვიცი. თქვენ გაგიმარჯოთ გოგოებო. გაგვიმარჯოს. ვაიმე. გუკა მირეკა. აი არ უპასუხო ეხა არ გადამრიო. თათი არ უპასუხო. პროსტა თავი დაიფასე, არ უპასუხო. ეხ მომეც ტელეფონი არ უპასუხო გეუბნები. გოგო, ხო იცი რა ტიპია, ეხ მოვენაკლე და შენ იქ პროსტა რა იდიოტია, ნახე რა. მოიცადე რა. პროსტა მაინტერესებს რას ეტყვის. ხო, გუკა. ხო. რას გეუბნება? არა. არა, ბიჭო. რა უგუთხავი? მოიცადე. გოგოებო, $100 ხო არა გაქვთ? გოგო რა ნაგლია, ტიპი, გუკა აღარ დაუნეკო, თათი არ დაეფო, შენ და გენერატო ბიჭო შენა. კაი რა, თამუნა რა ქენი ეხლა? რა ვქენი და ესე უნდა მოექცე ესე დეგენერად. კაი გოგო, ჯერ გაანებე თავი. აუ, ჯერ გაარკვიე რაზე მირეკავს. გოგო, რა თქვა ტიპმა, გაიგე? რა 100 დოლარიო, გოგო, რა 100 დოლარიო? ვაიმე, ისე განვიცდი შენ ამბავსო და ისე ვნერვიულობო და აი ისე მიყვარხარო, რომ 100 დოლარი მჭირდებაო. და რა არ უნდა მიგეცათ ეხლა? ნორმალური ხარ გოგო, მოდი აქ დაჯექი. აუ, ძალიან ნერვებს მიშლი, თათია. და რა მაინტერესებს ვაფშე იცი? ესე ძალიან რო ქცემა რა გაუკეთე ეგეთი? არაფერი გოგო, რა გაუკეთე? ცხენის კბენა გაუკეთე. ცხენის კბენა რა უბედურებაა? აი ბაყვი აწიე. აა! მე რა ხარ გოგო შენ? საცემი ყოფილხარ მართლა აუმეთ. შენც ვერა ხარ რა, მაგის გულით ის უნდა მცემო? აუ თამუნა. ხო იცი რა ეგ მომადგება ისევ? მერე? ხო იცი როგორ უყვარ ვარ? გაუჩეჩქო ამან ძალიან უყვარ ხარ. შევურიგდე თუ არ შეურიგდე? ვაიმე გამაგიჟებს ეს გოგო. ვის უნდა შეურიგდე გოგო? ბიჭი არის ჩვეულებრივი პათოლოგი. აუ კაი რა, მასე ნანკას ქმარის პათოლოგია და ჩაქუჩებით დასდევს ვიღაცებს, მაგრამ მშვენივრად ცხოვრობენ და ძალიან უყვართ ერთმანეთი. შენ დეგენერატო ნანკას ქმარი პათოლოგი კი არა, ნევროპათოლოგია. აა, ნევროპათოლოგი. აუ შო! ერთი ძალიან მაგარი სადღეგრძელო უნდა ვთქვა. აუ როგორ მიყვარს ამის სადღეგრძელო ვერ არ იცი, მიდი რა. აუ დამისხით რა. თუ გავჭედე მითხარით. არა, ჯერჯერობით არ გაგიჭედავს. всё. შეყოფა? კი. ერთი კაცი ტყეში დაიკარგება. უცებ ქალი ამოქროლდება და ღილს მოკლებს. ამ ღილს ფიჩხებში შეაგორებს სადღაც და მიმალავს. გავა დრო. ეს კაცი ისევ ტყეში მოხვდება და იმ ღილს ისევ აპოვნინებს. მე მინდა ამ ჭიქით იმ სიყვარულს გაუმარჯოს, რომელიც დაკარგული მგონია. ჩვენთან არ არის, მაგრამ უჩვენობას მაინც განიცდის. გაუმარჯოს! ჯოს, ჯოს, ჯოს! მინდა გაგებუდო ხანდახან. ძმები დაგიმშელო ყალყან, მაგრამ შენ ისეთი კარგი ხარ. როგორ გაგევლინო აბა? მინდა გაგებუდო ხანდახან. გაგიმშელო წავიდა! აი, ბოლომდე. მოდი, მოდი, დავლიოთ, შენ გამიმარჯოს. გამიმარჯოს. აუ ძალიან მიყვარს სასმელი. ვაიმე. დაგვიჭრა. ვინ არის? მე გავაღებ. ცანგალა აუ ხო რა მაგარ დროს ახლა გაუმარჯოს! რა ხარ? შენ ესე სულ მერე ვარ, ბაბა მაღალი ვარ, რა ვიცი რა, რა შე ბიჭ? რავა ხარ? აქეთ არ მაკოცვა. თვალი რატო გაქვს ჩაბნელებული ჩემი დედა? ეს ხო. სულათ აქვს საქმე ძალიან. გოდოზავი ხარ თუ მებებია ილიკო, ხო? ჩემი დედაფიცა ვარ, ხო? აუ, კაი რა, აღარ მინდა რა, დამანებე თავი რა, რა მოხდა? შენ მითხარი, ხო? მოდი დაჯექი ეხა ხარი რას უმალავ რა, უთხარი. რა მოხდა ჩემი დედაფიცა? ხო არ იცი რა მოხდა, ვერ ხვდები? ისევ იმანგლიჯა? ხო. ჩემი დედასფიცა ვარ, შენც მაგარი ხარ რა, ბიჭო, გეუბნები რა, მაგას ერთხელ უნდა ველაპარაკო სერიოზულად, მაგრამ დაანებე თავი რა, არ არის ხო ხედავ რა შენი ის. უყვარ ვარ და როგორ დავანებო, გიჟდება. ვიც უყვარ ხარ, ცხოველია რა, უყვარ ხარ, ჩემი დედასფიცა ვარ, ეგ იმაზე შტანგებზე და იმებს რო წევს და რო ვეღარ ხარჯავს ენერგიას, მერე შენზე გადმოაქვს, თუ არ ყოფნის ტიპს იმენა რა. ბიჭო, ჩემი ბრალია დედამისს შევეხე ისეთ პონტში რა და აუ, ჩემი დედასფიცა ვარ, რას გავხართო? მომისმინე, წინააღმდეგობა არ გაუწიე, ჩემი დედასფიცა ვარ მერე. როგორ არა, ბიჭო, ვუკბინე. უკბინე რა, ბულდოგი ხარ, ჩემი დედასფიცა ვარ. აუ, თესკესიერად ელაპარაკე რა. ისე მამე სახე ისე გაქვს დაჭმუჭლული ბულდოგი ხარ, მამე ტაბარ აღარ. ჩემი დედასფიცა ვარ, რა. იუმორს მიხდი ჩემი დედასფიცა. გადაობას მიხვდა. აი, იუმორითა თქვა. მაშინ ჯიგარი ხარ. შენ რა გაცინებს ჩემი დედასფიცა ვარ, ჯობია დაჯდე სადმე დარეკო. მომისმინე, გიკეთებს, რო დაგარტყა? რას უნდა მიკეთებდეს? ყბას, რას უნდა გიკეთებდეს? არა, არ მიკეთებ. რას ქვია, ჩემი დედას ვიცავ, თუ პირველი დაგარტყა, უნდა გაგიკეთოს, თო მოსათხოვია, თო. აბა რა, არ მიკეთებ. სად იყავით, რა ადგილას იყავით, ეგ რომ მოხდა? საბურთალოზე. იქ ზაჯვარედინზე? ხო. მაგარი ცუდი ადგილია ეგ, ჩემი დედას ვიცავ. მაგარი ცუდი ადგილია, ბაკაცაც მან დაარტყეს გუშინ წინ, თო. მართლა? ო, ბაკაცაც მან დაარტყეს, ძალიან ცუდი პავაროტია, ჩემი დედას ვიცავ, თო. სულ ხო? ხო. ჩემი ძმაკაცი ხო ხარ? რავი, რაღაც პონტში, ხო, იასნა აბა რა, თო. ბიჭო, მითხარი რა, მეშველება რამე? გეშველება, რა ვიცი, კახი კავსაძე ვარ, რო გიპასუხო, მე რა ვიცი, ჩემი დედას ვიცი. ალა, ნუ აშკარად რაღაც. შენ რაღა გეშველება, ჩემი დედა რო გიყურებ, იმდენჯერა გაქვს მირტყმულ-მორტყმულ გამოსმული მისმული, ჩემი დედას ვიცავ, ელიავაზე თუ გათხოვდები დაშლილებს, თორე შენ საშველი არ არის, ჩემი დედას ვიცავ. გოგო, შენ ხო არ უმერავ რა გაცინე? აი, იუმორში გავიცინეთ რა. აი, იუმორით ხო კიდე? აი, გიგარი ხარ მაშინ. აუ, სულ ხო ახლა ერთი კითხვა უნდა რაღაცა უნდა მოვიფიქროთ რა. რა უნდა მოვიფიქრო, ჩემი დედას ვიცავ, უნდა დაშორდე. მე გეტყვი რა. მე ვფიქრობ, რომ ესე უნდა მოვიქცეთ. შენ რომ მიხვიდე გუკასთან და ვაფშე თათიასთან ურთიერთობა აუკრძალო. უეჭველი. ვინა იმ აი აუკრძალო. იმ ცხოველთან მივიდე მე და აუკრძალო ის. ხო, მიხვიდე და აუკრძალო თათიასთან ურთიერთობა. რა უნდა აუკრძალო რა, ბუსუსებიანი პრეზერვატივია თუ რა, რა უნდა აუკრძალო. ჯიგარი ხარ. სულ ეხლა ძალიან მაგარი სადღე გრძელო უნდა თქვა რა. შენ დინი შერყევაც ხო არა გაქვს ჩემი დედას. ბიჭო, აზი არა. აი, მოდი დალიე რა. გაგეკი არაფერი მოგივიდეს. მოდი რა, ეჭიქას ვიტყვი მე რა. მაგარი სადღე გრძელო რა. შენ ეჭიქა ეს, ა? კაი, შენ ამაში დაგისხამ. საიდან დალიე? აი. ხო, აქედან დავლე მე რა. აი. აჰა. მოდი ამ ჭიქით ჩემი დედას ფიცავარ. ჩემი თქვენ თავს ფიცავარ. ა, ჩემი შენ დასიებულ თვალს ფიცავარ. სიყვარულს გაუმარჯოს რა. ასე თუ ისეა სიყვარულია გამეკე და სადაც არის, როგორც არის, ვისთანაც არის გაუმარჯოს რა. კაროჩე და ერთი ლექსით მინდა ვთქვა, რომ ალექსა ჭავჭავაძის სერიოზული ლექსია, რაც მევასება. ალექსანდრიანი. სიყვარულო, იმენა ძალსა შენსაო. ვინ არც რომა არ მონებდესო და არ ეჩალიჩებოდეს ყოველ დღეო რა, ხო ხვდები, ეგ ბაზარია და გაუმარჯოს რა. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ბოლომდე რა. სულ ჩემი ძმა ხარ. აუ მე გავაღებ. ვა, საკაიფო სოკია, ხო? გრიალე! ამას შეხედეთ. აუ, ეს მოვიდა ჩემი დედა. შენ ბიჭო, კიდე აქ მოხვედი ჩემი დედასვით, წადი რა, წადი, დავიდა რა, აი ხო გამიშით რა. ჩემი დედასვით. არ აი, გაჩერდი. რა ნამუსით მოხვედია? გახვეწები, წადი ეხა აქედან რა ენა გაქვს, მოდი, მოდი, გოგოს მოდი, მოდი, მოდი ეხა. მოდი, მოდი, ერთი რაღაცას გეტყვი რა, მომისმინე. და გოგო რა ერთი წუთი, მომისმინე, რაღაცას არ გინდა ჩემი დედას პიცავ. თუ ჩემი ძმა ხარ, ბიჭო, ერთი წუთი რა. რა სიმაღლე ხარ, თუ ჩემი ძმა ხარ, წადი რა ჩემი დედას. ერთი წუთი, თათი, გავიდე რა რაღაცა. ერთი წუთი. კაი, ისე ხო გამოდი ერთი წამი მე დამალაპარაკე რა. ორი წუთი გავიდეთ რაღაცას გეტყვი და შემოვიდე. აუ გუკა, პროსტა ეხა დატოვე ეს ოთახი. აი, დატოვე ეს ოთახი, გეუბნები. აი, всё, გოგოებო, უნდა ჩამეხუტოს. ბოდიში მომიხადეს და ჩამეხუტები, დებილია ეს. აი, ბოდიშს მოუთის და ბოდიშს აი, ეხა უნდა გაყვე მოუთის და ამას? გამოუშვებს რა. ხო იცი როგორ აკტიბია რა. აი, არ არის ნორმალური. ბოდიშს მოუხდის და გამოუშვებს რა. ხო რა, მე აცრემლებული შემოდი. კაი, შუაშია ცრემლი, ერთი წუთი რა, თათი რა. მიდი, კაი, აი, უცებ შემოდი, ხო. კაი. ეხავე შემოვა. ანებე, ჩემი დედას პიცავარ თავით, არ იცი რა სასტავია. მიხედავენ რა. კაი რა. ვინ იყო აბა, ვინ იყო გამაგები? კიდევ უკან ხო. გააშველე რა. ის სანამ არ დააჭერ თავს და დაანებე. რას მეწმეწები, ვერ გავიგე. რა, ჩემი დედა, მიდი თქვენ გააშველეთ მე არ მინდა ჩემი დედას პიცავა, მე უარესი მოხდება, ხო? რა გინდა ჩემი დედას პიცავა? რა გინდა ჩემი დედას პიცავა? რა გინდა? საქმეს მიხედე რა. აბა დაგირეკავ. დამუნა! აი მე. აუ, კაცების კუბო უნდა დავდგე ერთ დღეს რა. გაგერი ჯული ღეღება რა შაი. როგორ არის დედა? პარაშა ხეხეს ხათბებმა მოიცოდე. ამახვიე წაშა. წამოდი ბიჭო, ძიბა ძიბა, ძიბა ძიბა ძიბა. ჯუშ ჯუშ წამოდი. რომ შემისრულდა 17 წელი ზღვის იჯიბისკენ წამიღე ხელი. ვაიმე დედა დამეწვა. აბა წავედით. რა მე 10 წელი. არ იქოქება შენ. შენი რუსეთი მოგონი დედა ვატირე. გამოუწიე პაცოცვი ბიჭო რა. რა აღარ გამოუწიე გაჯორდა ხო ხედავ იმიტომ რომ მგონი აღარ მოიფიქრე რაღაცა ვერ ხოხავ ხო ხედავ. მოიტა მოაწექით რა წამიკეთე ხელი და იმას ხო. მოაწექიო ბიჭო რა თქვა ადამიანმა. ხო ხო მოაწექით მიდი. საიდან ჩავდიხარ? საიდან ჩავდიხარ? შეჭემისა ჯადი რა. დროზე ოღონდ დროზე. არ გაიხაროს თავის მოაწექი ბიჭო. გადადი რა ჯული რა საცამდელი იტანჯე ხარ ვაწექი ეხაც მოაწექი რა. მოდი გადავიდე ბიჭო. აბა მისი მოწონილია. შენი მოწონილი და იმათი მოწონილი. მიდი კაცო მიდი არ მიაკიდე ვერ გამიგე დამიმატე ერთი 9 წელი კიდე 8 წელი კიდე. შენ არ გინდა ვერ გამიგე. დედამშობელი. სიკვდილი დასაძველია. რა უბედურობა რა არის აქ რაღაცა გააღე რაც ჩაბნელება რა არის ვერ გავიგე. საპაზუო თუ ვერ გავიგე რა ბოსელია. ციხიდან გამოვედი თუ 90-იანებიდან რა უბედურობაა რა არის ეს? გადაირები სად არის შუქი რა სიკვდილია? ამალახე რაღაცა მანდ იქნება რა არის ეს? გამოდი ერთ წუთს გაგერაა შუქი. სურპრაიზ ჯული! რა შეგ ბიჭო ხო არ გადაირიეთ თქვენ? რა ავტომატები გირგირგის აქ ეხლა მაგის გამო ვიჯახი ამდენი წელი. არ შეცვლი. დედა გაგისკტათ გული თქვენ რა არ ვიფიქრე. ვინ არის ეს? როგორ ვინ იქნებიან ჩემები, კაცო, ჩემი გაზრდილები, როგორ ახართ? საიდან გაიგეთ? ვაფიქრე. თუ ყოლასა? საიდან გაიგეთ, მადლობა. ოჩე დრასტი, ოჩე დრასტი. გადამიცივდა გული რა არის ვერ გავიგე რა საკაკალებს რა ქართველია. რა ვიცი ასეთი დახვედრა ახლა. ვაიმე დედა. ბევრს არა აქვს, როგორ ახართ აბა ბიჭებო დასხედით. ვაიმე. ვაიმე. მოალაგე ის. სიკვდილი. ცუდად გავხ ტუალეტი ისე ვიქარი ჯული. არა. ვაიმე ცუდად გავხდი რა არის ბიჭო რა საკაკალებს რა ცუდად გავხდი ვაიმე დედა. როგორ ახართ აბა ბიჭებო? მე როგორ ახარ? რა ვქნა კი მიყურებ აბა როგორცა ვარ ხო? ცოტა კი ვარ მოტეხილი, კი მომტეხეს, მაგრამ ვერ გატეხეს, ჯული. ვერ გატეხეს, მაგ ავტომატზე კაი გამახსენდა, ისე. კაი, ჯული, ჯული, კაი, ჯული, ჯული, გაუში, კაცო. ბიჭო, რა გინდა? მომეცი, ეს არ მინდა, ეს მინდა. არაფერს არ ვაპირებ, ერთ წუთს გამიშვი, კაცო. რას აკეთებ, კაცო, რა, რას აკეთებ? არ შეცვლი არა, ეწყო ბიჭო, ამდენი პრობლემები აქვს. გაიგო სუბანმა რომ მოვიდა უბნის ვოლკი. ჯული მოვიდა, უნდა გაიგო. რა მაინტერესებს, რა კი მერიდება, მაგრამ ზეწოლა იყო ჯული? ზეწოლა ახლა რა გითხრა ჩემო კარგო, მაინც ზონაა, შენ კი იცი. რა ვიცი, ამის ზევიდან წოლას თუ ზეწოლას ეძახი, კი იყო მაშინ. ზევიდან გინდა ეს ყოფილა დაწოლილი ხო? გინდა საბანი გფარებია, ოღონდ ზაფხულის პუბა იქ. ჯული კი მეტყველა, მაგრამ ძალიან ხა მოტეხილი. იმან გვიშველა კაც. ვაიმე ჯული! ვაიმე ჩემი კლარა! ვაიმე ჯული! გოგო შენ აქ თუ იყავი არ ვიცოდი გოგო! ჩემი ერთადერთი და! ვაიმე ჩემო კლარა გენაძა! მუა! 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 ვაიმე ჯული როგორ მეტირება გოგო! როგორ მომენატრე როგორ მომენატრე? შენი გულისთვის ჩამოვედი როდი ჩამოხვედი? ბელგიაში ვიყავი ჩემი და არის ეს ვაიმე როგორ მომნატრები ხარ გოგო? როგორ ხარ გოგო? ვაიმე არ მკითხარ. რატო არ მითხარი თუ ჩამოსული იყავი? ვაპირებდი გოგო, ვაპირებდი. მოდი დაჯექი როგორ მომენატრე. კარგი არ დაიწყოს მგონი ახლა კაი, კაი, კაი. კაი არ დაიწყოს მგონი დედა როგორ გამახარე გოგო? აბა, აბა ესე რა ვქნა, მოროშკინამ გავგიჩალიჩა, მაგან გააკეთა ეს საქმე და ამნისტია და იჩალიჩა. მაგან მორო მიშველა, თორე ეს სოზარსებარი უსაქმური არაფის სუფთა გისა გენო. რაღა გენო ეგ ერთს ვერ გააკეთებინებ რაღაცა რომ სთხოვა მოკლედ. ვაიმე გოგო, გამაცამი ჩვენი სიძე. გაიცამი ეს არის ჩემი სიძე. ვაიმე გოგო, რა საყვარელია. ვაიმე რა პატარაა, ნახე რა სათუთი გოგო. რაღა ვაიმე დედა რა მიყვარს, აძინაცაწივით შეკრული კაცები. მოდი ბიჭო, ვაიმე რა საყვარელია გოგო. კაი, გოგო, კაი, კლარა. ვინ იქნება ჩემი და დაჯექი ბიჭო, ისე შენი და არის? დალეული ხარ. ჩემი და კლარა, მოდი გაიცანი ზაური. ჩემი და ზაური ჩემი ახლობელია ოჯახის. მოგესალმები გენაცვალე, ძალიან სასიამოვნო. უმცროსი ესა თუ უფროსი? კლარა უმცროსია. აა, უმცროსია? კი. მამაშენს მეორე ბიჭი უნდოდა? კი, ბიჭი უნდოდა. ო, ეტყობა, ეტყობა. ვაიმე დედა რა გამიხარ. სხვათა შორის ზაურ, ჩემი კლარა. მობზადი გენაცვალე, მოდი. კლარა რაღაცეები გაგიკეთებ, დედა როგორ უცვალია. სხვათა შორის ზაურ კლარა არის ბადროს ტყორცნაში მსოფლიო ჩემპიონი. რას ალაპარაკობ? ხო, ევროპაში მაგით სპორტი წავიდა, აქ ხო ვერ აფასებენ სპორტს ვერასოდეს. ხო მაღლა არ მითხრა, შემაპარე გული არ გამისკდეს. ხო და რას ლაპარაკობ? მერე? ვაიმე ბიჭებო ბოდიში რა ძალიან ისე ვარ ახლა ხო დასხედი თუ ადექით რა ვიცი. რო არა ის ტრაგედია და ის უბედური შემთხვევა დღეს იცი რა ოჯახი ეყოლებოდა კლარას? რა ტრაგედიაზე საუბრობ? საჯი შემოაკვდა საწოლში. ვინა? საჯი საწოლში შემოაკვდა. საწოლი, საწოლი. რას ალაპარაკობ? ჩვენი ოჯახის და ეს გვარჩენდა და ეს კარგი. ო, ძალიან კარგი, კარგი, ჩვენი კლარა ყოფილა მოუმზადებია რაღაცეები. ჩვენ მანამდე ეზოში არ ჩავიდეთ, ჯული? რა, სად ეზოში ჩავიდეთ, კაცო? ბესელიას ძეგლი არ დაუდგათ ქალმა ამხელა საქმე გაგვიკეთა? რა, ბესელიას ძეგლი არ ვიცი, მაგრამ ერთი ნამცხვარი კი უნდა გამოუცხო ჩემ ეგას. აი ბესელიამ ჩვენ საქმე გაგვიკეთა, ესე იგი სისხლი ამოწოვა პროკურორს სანამ ჩვენზე კაი არ რასაგებია, მაგრამ შენათაც რო ბესელია ძეგლს, შენა. ბესელია ძეგლი კი არა, პაპა შენ საფლავზე გადი, ბალახი გაგლიჟე, ფეხის წვერებზე დგა საფლავის კი და ისე იყურება იქიდანა. გავგლიჟე იქ ბალახი ხო ბესელია ძეგლი. დედა როგორ მომშვიებია, დაიჭირე ბიჭო. ძეგლების დათქმაზე ვფიქრობ და მეც დაიჭირე ბოლომდე დედა. რა მომშივდა. გამოვიცვი მე ამას თუ რამეა ბიჭო. ამასაც გამოვიცვი თორე. დასხედით. მოდით აბა, მოდით ხალხო, მოდით რა. მოდი მოდი ეხლა რა. ისა გადაკუტული არ არის არაფერი, კლარა? გადაკუტული არაფერი გაქვს? გადაკუტულიც მეტი რა. მოიცი რამე ბიჭო, რას რა არის შენა ვერ გავიგე, გამოფენა გაქვს. სალვადორ დალისთან იჯექი ძიკექი თუ რა. შეხედე ამას რა. ამის კი რაღა ვაიმე ცოტა ვარ რა მე ვიცი არ ვიცი რა აი. მოიდა აბა ღვილა მოიდა გადაკუტულდა. წყნარი და მშვიდი ცხოვრება მომენატრა რა სიკვდილი. აღარ მინდა, არ მინდა, არც ეს იარაღი არ მინდა, წაიღეთ, მოაშორეთ რა სიკვდილი. არ მინდა, არც ეს დანა არ მინდა სიკვდილი. აღარა მაქვს თავი. არც ეს აღარ მინდა რა ჯანდაბად მინდა. ზაურ, მადლობა. გამოდი ბიჭო, გამოდი, წადი, რაც ჩემ ფეხებად მიდიხარ, წადი უშველე თავს. წადი, რა თქმა შენი რა ვაზვრატი და ისა, ვინ იქნება დედა ჩემის და ვინ იქნება, წადი. არ მინდა წყნარი ცხოვრება მინდა, დამოვიდა ხელში. დასხედით, მოდი რა. მოიცა, საჩი. ეს რამ წამოგაღებია, ეს პატიმრის ფორმა რა ადგილია? რა იცი, რა დრო მოდის, როდის დაგჭირდება ბიჭო. ჩავკეცო. მოიცა, აბა, ფაბრიკოს გავაგებინო ამბავი, აბა ერთ წუთს. სამეც კი პასპორტთან ერთად იქნება მაშინ. დადე ხო. ალო! ჭიქები ისე რომელი ხარ? არ არის მეტი ჭიქა. შენ ხარ თაბიკო? მომეჭიქე. ხო, როგორ ხარ? გოგო, ჯული და გერადი გამოვიდნენ და ზეიმი აქა ვარ, ხო? ხო. ხო, მთელი ამბავი ატეხილი, მთელი სიხარული და სიყვარული აქ არის, ყველაფერი აქ არის, ხო? ხო, დაგაგვიადება შენ რა? რათა? ამოვიდეს. ბანკეტია? ხო, ბანკეტი თუა, კარგი, კარგი მაშინ, კარგი. თქვენ გაქვთ სასპორტო. ხო, კარგი, აქა ვარ, მე და რა დროცა უნდა იყოს გადმოეკე ამბოდი საათში, კაი, კარგი. მოდი დასხედით. თაბრიკომ დამაგვიადება, უჩაშეუბეროთ არ არის პრობლემა. დასხედით რა გენაცვალე. მოდი ჩემო სიძე. რა გერ დაჯექი ჩემო არა, არა, მე არ მინდა დაჯექი ხო და ჯული თაბრიკომ დამაგვიადებაო და რა ვიცი, ბოდიში მოუხადე. სად არის? ამოვიდეს კაცო. დამაგვიადებაო კაცო, იქ ბანკეტია და. რა ბანკეტია? სად არის რა ასე ბანკეტია? დავჯდები რომ ზურგი. მოიკაზე არ მუშაობდა კაცო ბაგი? რა მოიკაზე კაცო, რესტორნის და ეკაზე გადავიყვანე, დავაწინაურე, რა მოიკაზე? რა უნდა ის? ცივდებოდა წარაბარა ეგ დო ღორივითა მერე ლოგინში და სადამ ახ მაგის წავი კაცო. დაჯექი. მოდი, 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 მოდი. მე არაფერი არა, ცოტა თქვენი საქენი ჟამე. ბოდიში ჩემო სიძე ავიღე მაშინ გაწუხებ რა. რა, კი, ავდგები, ავდგები. რა დაგი ბიჭო რაღაცა აღება რა რაღაც იყავი ჩემო სიძე. რა შვები კაცო, აი ბოდიში, ბოდიში. რა შვები კაცო? ხო არ გაწუხებ ჩემო სიძე. რა დაგიმართა რა? ვიყავი. კიდე კაი გამოჩნდა. ხო, მოდი დაჯექი, მოდი. ბოდიში შეწუხების დაჯექი. მოდი დაჯექით ყველა გეხვეწა. ასეთია ჩემი და არ შეაწუხებს ბუსს არ გააყრეს პულა. ცოლოს ის მსაჯიო როგორ დავიწყო, მაგრამ შენ გამოსვლას გაუმარჯოს, აბა. გაუმარჯოს ბიჭებო, აბა, გაუმარჯოს ჯულის გამოსვლასა და მართლა ძალიან გამიხარდა. მართლა ძალიან მიხარია რომ შენ ჩვენთან აღარ და კი რაღა მოკვდედი ერთ ტაიმს რა, აღარ შემიძლია რა, სიხარულის პრობლემები მომდის, ხო იცი, გამიხარდა. მოიცა, გამოღეთ ყველა კაცო, ყველა კაცო. აი მე ჯული დაგლოცავ ჩემო და აი ცემნი კაი ახლა ნუს ნუგუნებ თორე არ ამივარდება მეც ღავილი კაცო. კაოჩე რა. კაი, კაი, კლარა, კაი. ავარია გარეთ ვართ და ყველაფერი. გაგიმარჯობთ ხალხო. მადლობა ყველას, თქვენ მაინც უყურადღებას მაგცევდით ახლა სადაც ვიყავი, მე ისე არ იყო თქვენი წყალობით ბიჭებო. პალაჟენია მეჭირა და ასე თუ ისე არ ამიშავდა. შენი წყალობით ჩემო კლარა რაღაცა ტანსაცმელი იყო, საჭმელ-საცმელი იყო. შენი წყალობით არ აგვიშავდა და შენი წყალობით კრეტინო კიდე გვერდებში მირტყავდნენ ერთი თვე. ვის ვეუბნები? ვის ვეუბნები და ამ კრეტინს ვეუბნები, ამან რა გააკეთა თუ იცი? შეგეუბნები, შეჯემისა რომ იყურებ ხმოს თვალებით მართლა. მე რა შუაში? აბა ვინ არის შუაში ბიჭო, რა გამიკეთა რა? რა გაგიკეთა? ქლიბიანი პური შემომიგზავნე მეთქი, უთხარი და რა შემომიგზავნა? ბუხანკა პური არ შემომიგზავნა იმით ბარგალკი? ბარგალკა რა შეფეხებად მინდოდა ბიჭო, ერთი თვე მირტყავდნენ რა არის ეს აგვიხსენიო ერთი თვე. კი უთხარი ელექტროპურია თქო, მაგრამ ვინ დამიჯერებდა? შენ რა დაუნახავი არა ხარ ეხება? შტეფცელი მაინც დაგემალა ბიჭო, რა შენ რა ბიჭო, მე რა ვიცი, ქლიბი შემომიგზავნე, როდი გადახერხავდი იმ ქლებითა. გაგიმარტივე საქმე შემოგიგზავნე, მაგრამ გადაუსრულდი, გამოვხსნი გარეთ. დებილია ეს გეუბნებ. კიდე მე ვარ, დაუნახავი ბარგალკა ტვინში გაქვს შენ. კი რა, ჯული რა მოიცა რა. ჯული რა უნდა ბარგალკიანი პური გეცა შენ. დაჯექი, ჯული რაღაც უნდა გითხრა რა. რამდენი ქონდა შენ მისჭირი? მე ახლა 8 წელი ხე რო 8 წელი მომისაჯეს, მოქონდა მოჟილი 8. ხო. აბა 4-იო. 4 ახლა თავიდან საზღვრის უკან უნდა გადაკვეთაზე 4 მომცეს, მაგრამ მერე აყვანის დროს დამიმატეს კიდე 4 წელი, იმიტომ რომ ცივი იარაღის გამოყენება ის იყო კიდე მუხლი. აყვანის დროს ამას ხო ვიქნებდი ამას. ხო და ეს თხელი კია თორე ბასრია, ხო და მოვარტყი ვიღაცა პოლიციის ბაზარში და ძმის გადარჩა. ხო. ჯული ჭიქები სად არის გოგო? ვეიდა შენთან სად იქნება? არ არის აქ არაფერი, რა ვიცი მე. გაგვიმარჯოს მოკლედ როგორც არის, რაც არის დალიებ. ეს იყოს ბიჭო გადანახული მქონდა. ხო და ცუდი იყო პროშლა მოდა. მოკლედ ჯული, ეხა მომისმინე ბიჭებო, თქვენც აქ ხართ და იცით რომ მთელი ცხოვრებაი რა ისმაეთელი ქალია და აღო ყველაფერზე წამსვლელი ქალი იყო მთელი ცხოვრებაი, მაგრამ ერთი ადგილის დაყენების დრო მოვიდა ეხლა, გაიგე შენ? ცოტა წესიერად უნდა იცხოვრო, გაიგე ეხლა კაფეტივით ქმარი ყავს, მართლა კაფეტივით და დაწუწულია რომ შეხედავ. ხო და ხო და. უნდა რაღაცა მოიფიქრო, აი დაალაგო ოჯახში სიტუაცია იქით, აქეთ რამე. სოფელში წამოდი კაცო, სოფელში სახლი იყიდე, ქათამი იყიდე, ძოღა გაიჩინე, რაღაცა გააკეთე, გაიგე რო ჩაერთო ეხლა სოფელ საქმეებშისა და სანამ ვლასტი მაქვს კიდე სოფელში და ოლეგა მყავ გაგიკეთებ რაღაცას, გაიგე შენ რა. დაგეხმარები და წაგწევ რო და დაალაგებ ცხოვრებას ეხლა სოფელი ხო არა გავიგე რა, ცუდია თუ რა სოფელში გაზრდილი ბიჭი ვარ მე მთელი ცხოვრება იყო ხედავ. ფაბრიკო სამსახურს ვარ აქეთ კი რა. ვიფიქრე ეგეც სოფელშიც არ არის ცუდი აზრი წასვლა. გეუბნები 125 ეგ უნდა გავაკეთო. რა გინდა, აბა რა გინდა, ვერ გავიგე. ამხელა მეცნიერების კანდიდატი კაცი ვარ და სოფელში წამიყვანე ეხა კიდე რა. შენ ახლა იმდენს აახურებ, ხო? ცოტა ხანში მეცნიერების კანდიდატი, ცემის კანდიდატი იქნები შენ. ან მომინდო მაგ ახლა არჩევის ისო რა გავაკეთო, ქალო, სოფელში ძროხა მოვწველო? აბა დადე და მე მოვწველე, მაშინ თუ მაქვს რამე მოსაწველი. ბუნდუკი, აი ესეთი დებილია. რა, მე სოფელს რა რას უწუხებ სოფელს? სოფელი არ ვარ გატუ რა. მაშინ და კიდე მარიკურები წაიწვე, ვაიმე სვეცკი ვარ და რამე ეგეთ რაღაცები გააკეთე მაშინ აქეთ რა, გაიგე? ის ქალუსია რაღაც საქციელები გააკეთე აქ შენ რა. თუ ძალიან გაინტერესებს. მოდი ჩემო ჯულია რა, დაგულოცავ, კარგად იყავი, მაგრად იყავი, გახარებული ყოფილიყავი ბიჭებო, აბა ერთ ხმათა ერთი შევძახოთ ჯulis გაუმარ? ჯოს! გაუმარ? ჯოს! გაუმარ? ემსა? ემსა? ანდა ეგრე წავიდა ბოლომდე აბა რა. რა გაგანე? რომ შემიშვიდა 17 წელი. ჯული! ჯული რა გჭირს? გაიღვიძე. დედა სიკვდილი შენ და გაიღვიძე. სიზმარი ნახე რამე? დედა რა უცნაური სიზმარი ვნახე კაცო. ვითომ გაგვათავისუფლეს. გაგვათავისუფლეს? გავაშელი! რა სიკვდილი გინდათ? რა გავაშელი მეთქი. რა გინდათ? შეგეხო. რა შემეხო, რა გინდათ ჩემგან კაცო? ამნისტია შეგეხო, პუფსიკ.